უსიყვარულობა უდრის უღმერთობას. იმიტომ რომ სადაც ღმერთია, იქ შეიძლება იყოს სიყვარული. თუ ჩვენ ღმერთთან კავშირი გვაქვს, მაგრამ სადაც ღმერთი არ არის, იქ სიყვარული არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს. და პირიქით, თუ არის უსიყვარულობა, ესე იგი ღმერთი იქ არ არის, არ შემოუშვებთ. უსიყვარულობის მიზეზი თანამედროვე სამყაროში არის უღმერთობა. უღმერთობა, როცა ადამიანებმა უარი თქვეს ღმერთთან ყოფნაზე, ღმერთთან ურთიერთობაზე, ნამდვილ სულიერ ცხოვრებაზე. შესაბამისად, ამან წარმოშვა უსიყვარულობა. როგორც წერია მათე მახარებელთან. ურჯულოების მომრავლების გამო მრავალში განელდება სიყვარული. სიყვარული განელდა უსჯულოების მომრავლების გამო და რა უსჯულობაზეა საუბარი? როცა ადამიანი ღვთის სჯულს უარყოფს, ანუ ღმერთთან უღმერთობაზე ფაქტობრივად შეიძლება ასე ითქვას. უღმერთობის გამო ნელდება ადამიანებში სიყვარული. ანუ ის მუხტი ჩადებული ადამიანში, ის იწყებს განელებას. და უკეთეს შემთხვევაში ადამიანს შეიძლება დარჩეს მხოლოდ ის სიყვარული, რაც გააჩნია მას როგორც ბიოლოგიურ არსებას.